ბოლოდან დავიწყებ და თავისკენ წავყვები თქვენი ემართით. პირველი, არა უზნეებმა ის მსგავს ვერ განახორციელებენ. ჯერ ერთი შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ მიმიწვდება შესაბამის ინფორმაციაზე, ვთქვათ, მაქვს ეს მონაცემები, ასე ვთქვათ, რომ ისინი ვერაფერს იზავენ. ერთი, 4 ოქტომბერს გაცილებით სერიოზულად ქონდა ჩვენ საქმე და მაშინ სახელმწიფო ინსტიტუტებმა მოახერხეს, რომ დიდი უბედურება გადაჭარბების გარეშე ვამბობ, აგვეცილებინა თავიდან, იმიტომ რომ რაღაც რომ არ ხდება, ყველაფერი მერე მარტივად ჩანს. რომ მომხდარიყო მერე ბევრი ილაპარაკებდა იმაზე, როგორ ვერ მოხერხდა მისი პრევენცია, მაგრამ საბედნიეროდ მოხერხდა და მარტივად გამოჩნდა ყველაფერი, ჩვენ მაშინ შევძელით, რომ იმავე დღეს დაგვემთავრებინა, კარგი გაგებით დაგვემთავრებინა ყველაფერი, როგორც მოსალოდნელი ამბოხის მოთავეები და გადატრიალების მოთავეები ყოფილიყვნენ დაკავებულები, ასევე აბსოლუტურად ყველა, ვინც კი ქმედითად იღებდა მონაწილეობას, ან შესაძლოა მიეღო. მერე რომ არ მკითხო, რომ რატომ არ მიიღეთ მათ მიმართ სამართლებრივი ზომები. შესაძლებელი იყო, რომ მონაწილეობა მიეღო, ყველა იყო განავითრალებული წინასწარ.